მაჩასე დაბრუნდა რეაქცია პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ ჩვენ გვიყურებთ TV პირველის მაყურებელი და ასევე გვისმენს FM 94.7 და 7-ზე რადიო მაესტროს მსმენელი მთელი საქართველოს მასშტაბით ხალხი და ხელისუფლება რას ფიქრობს ხალხი სინამდვილეში და არა ისე როგორც ეს სპეციალურად გავსებულ დარბაზებში კეთდება განცხადებები ზუსტად ერთ წუთში მე შეკითხებით გადავალ ადამიანთან რომელიც იყო ამ ხელისუფლების ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი და თავადაც გასცემდა ხოლმე დაპირებებს 2012 წლის არჩევნების წინ ქეთიდონიძე რეჟისორი უკვე ხაზია სტუდიაში კი მე მინდა მოვიწვიო ოპოზიციის სათქმელს ახალი საქართველოს ლიდერი გიორგი ვაშაძე იტყვის ახლა პირდაპირ ეთერში მე მას მივესალმები მადლობა ბატონო გიორგი რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას გთხოვ დაბრძანდე და ჯაბა ჯიშკარიანე თბილისის საკრებულო ქართული ოცნების წევრი მადლობა ჯაბა რომ გადაცემის სტუმარი ხარ გთხოვ დაბრძანდეთ ვიდრე მე თქვენთან დავიწყებ საუბარს მანამდე ერთად მოусმინოთ ქალბატონ ქეთის მადლობა ქალბატონო ქეთი რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას მე დღეს ყველაზე მეტად მაინტერესებს სწორედ თქვენი სათქმელი რა არის ხელისუფლებისთვის როგორ ფიქრობთ რამდენად ესმის დღეს ხელისუფლებას ხალხის პრობლემების რამდენად ადეკვატურია დღეს ხელისუფლება ხალხის პრობლემების მოგესალმებით რა სიტყვით ჯერ ეს ერთი მინდა დავიწყო ჩემი ოჯახისთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო 9 აპრილი მე ბიძა დამეგობა ამ 9 მაისი დიახ მამდა ჩემის მეუღლე 9 მაისი უკაცრავად და ჩემთვის ყოველთვის ეს დღე იწება რაღაც განსაკუთრებული რიტუალით მე მივდივარ მამდა ჩემის საფლავზე იმიტომ რომ ბიძა ჩემი სადარი დასაფლავებული და სად ჩვენ არ ვიცით მას ის 8 თვის ფეხმძიმე იყო, როდესაც მიიღო გასისხლიანებული პასპორტი და მე საფლავიც არ ვიცით სად იყო და ამიტომ ჩემი მამიდაშვილიც ესეთი რაღაცა ცოტათ ესეთი ნეტარი ადამიანი იყო გაჩთა რაღაც ისეთი დაზიანებით, მაგრამ ყველას გვეყვარდა და 40 წელი ასე ხელისგულზე ვატარებდით. ეს ჩემთვის განსაკუთრებული დღეა. და არ მესმის და ვერასოდეს ვერ გავიგებ იმ ადამიანებს, რომლებიც ამაზე ქილიკობენ, რომლებიც ამაზე დღეს Facebook-ზეც კითხულობდი, ეს წარმოუდგენელია ჩემთვის და არასდროს ამას არ მივიღებ. რაც შეეხება დაპირებებს, რატომღაც კიდევ ერთხელ ინგა მინდა გითხრა, თითქოს 240 ადამიანი რომ დადიოდა, იქ მარტო მე ვიძლეოდი დაპირებებს. არა, მე გამომყავი რომ ერთ-ერთი არა, ერთი წუთით, ერთი წუთით. არ მინდა ახლა, მოდი მალაპარაკე, იმიტომ რომ გიზის კიდევ სტუმრები. მე ის 5 მილიონს რომ ვამბობდი, ეს ეხებოდა სოფლის მეურნეობას, ეს შესრულდა 100 მაგათ, ვიდრე ის, რასაც ვამბობდით ჩვენ. ნამდვილად შესრულდა და ეს იქნება უსინდისობა, რომ სოფლის მეურნეობაზე ვინმე ხმა მოიღოს. ძალიან ბევრი რამ კეთდება ინგა, ძალიან ბევრი რამ ვერ კეთდება. რა თქმა უნდა, იმ 9 წლის მერე, რაც ჩვენ გამოვიარე და რაც ამ ქვეყანამ გამოიარა, 4-5 წელიწადს კი ცოტა იმისთვის, იმ მოცემულ პირობებში, როდესაც შენ ზუსტადაც დასავლეთმა დაგიტოვა ეს 40 ადამიანი, ვინც პრაქტიკულად ყველა იმ უბედურებაზე აგებდა პასუხს 9 წლის მანძილზე, აი ეს იყო ჩემთვის გასაოგნებელი, რომ ესენი დარჩნენ პარლამენტში. მე ამას ვერასდროს ვერ შევეგუები, ისევე როგორც ვიცი, რესპუბლიკელებიდან წამოვიდა ეს დიდი ინიციატივა კოაბიტაციის და ეს ჩემთვის პირველივე წამიდან იყო მიუღებელი, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის ის ტკივილი, რომ მე დამავიწყდეს ის ან გირგვლიანი ან რობაკიძე ან ბაზაგაშვილი და ბევრი რამ, რაც ჩვენ ვიცოდით, რასაც ჩვენ ლაპარაკობდით, ეხლა რაც შეეხება მხარდაჭერას. მე განას ურაჟვანიას და იმ ახალგაზრდა გუნდს არ უჭერდი მხარს. მე ხმა მივეცი სწორედაც რო ზვიად გამსახურდიას, 90 წელს ზუსტად ზვიად გამსახურდიას. მე როდესაც რაღაცები არ მომეწონა, მე როგორც ერთი მოქალაქე ყოველთვის ვიღებ ხმას. ასე რომ ნუ რავი ნუ დამაბრალებს, ნურც იმას რომ მე ვინმესთან ვარ შეკრული, ან ვინმესთან კოაბიტაციაში შესული, ვერ ვიქნები. მე მყავს მეგობრები და ახლობლები რომლებიც უჭერენ ხარს ოცნებას და არ დამიკარგავს ისინი, მაგრამ აი ის
უფროსი, ასე ვთქვათ, უფროსი თანამდებობით. თაობა, რომელიც ახალგაზრდა თაობა, რომელიც ამ საშინელებას აკეთებდა 9 წლის მანძილზე, განსაკუთრებით ბოლო 5-6 წლის მანძილზე. მე ამას ვერასდროს ვერ შევეგუები. მე აქ რუსიფიკაციაზე იყო ლაპარაკი, რუსეთუმოძებას და ასე შემდეგ. ლუშკოვი ეს არ მაინტერესებს როგორ ჩამოვიდა, რანაირად ჩამოვიდა. მე ერთი რამ მაინტერესებს. ყოველ მეორე დღეს ჩვენ რა ბრმები ვართ კითხვა არ ვიცით. სააკაშვილის დროს დეფისაც მინდა მიმართო და მათ ყველა ვინც არის ბატონი ვაშაძეც მოვიდა. სტრატეგიული ობიექტები უკაცრავად ვის გადასცეს? ვინ მართავს დღეს ქართული ეკონომიკის თუ ბიზნესის 80%-ს? რუსების ხელში არ არის? რუსული კომპანიების ხელში არ არის? და ეს რა ახალი ამბავია? ეს რა მე პირველად ვლაპარაკობ და მარტო მე ვლაპარაკობ? ასტურა ამ ხელშეკრულებებს როდის მოეწერა ხელი და ძალიან ზუსტად ვიცი და ძალიან კარგად მახსოვს როდესაც მე ამას ვკითხულობ ბოლო 5 წელია და სულ არ მიმაჩნია ამაზე მეუბნებიან ეს ბიზნესია ეს საქმეა და თურმე ლუშკოვის ჩამოსვლა დაგწევა მე რომ მკითხოთ არ უნდა ჩამოსულიყო დანა 9 მაისის დღეს მაგრამ ეს კიდე არ მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ როდესაც მამა სერაფიმესთან ადამიანი მონასტერში მიდის, იმან რა თქმა უნდა ის უნდა მიიღოს. იმიტომ რომ ჩვენ ერთი მხრივ ლაპარაკობთ რომ ვართ ტოლერანტულები, ვართ ასეთები, ვართ ისეთები, რა თქმა უნდა მტერთან 20 კილომეტრში რო ყავს, შერიგება არაფრით არ შეიძლება. მაგრამ კიდევ ერთხელ მე რამდენად მინდა გითხრათ, 2004 წელს როდესაც პირველი ეტაპი იწყებოდა ძალიან ძლიერი დაძაბულობის, აი პირველი ეტაპი იმობედურების მაგა ასე 200 წელი ასე დღეში ვარ და 90-იან წლების მერე მე მითხრა ამერიკაში ვაშინგტონში ადამიანმა რომელიც აქ მუშაობდა თითხას საელჩოში და იქაც ახლა ძალიან დიდ თანამდებობაზეა მითხრა ნუ რასდროს ნუ გავიწყდებათ ქართველებს რაც არ უნდა კარგად ვიყოთ თქვენთან რომ თქვენი მეზობლები არიან რუსები ვერასად ვერ წაუხვალთ ამ მეზობელს ამიტომ ჩვენ გარდა იმისა, რომ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი თავისუფლების და ბოლომდე რაღაცა ადგილი მოვიპოვოთ, თავისუფალი აღარავინ აღარ არის ამ ქვეყანაში. თქვენ გონიათ ახლა ევროპის ქვეყნები ერთმანეთისგან სრულიად თავისუფლები არიან, ან ეკონომიკურად, ან კულტურულად გამორიცხულია. ამიტომ მე ძალიანაც ვამაყობ იმით, განსაკუთრებით 9 მაისს, რომ მე 93-ში იმ უამრავ ხალხთან ერთად სწორედ იქეთ ამ ხარეს გავუწოდე. იმიტომ რომ იქაც შვილმკვდარი დედები იყვნენ დიახაც და ამიტომ ბევრი რამ ეშლება დღევანდელ მთავრობასაც და უნდა შეეშალოს სხვანაირად არ არსებობს და რაღაცები რა თქმა უნდა არ მოხდა იმედი ხელისუფლებამ წეღან თქვენ ჩამოთვალეთ გირგვლიანი რობაქიძე ახსენეთ იმ ბიჭების გვარები მისი ოჯახების ტრაგედიაც იყო მაშინდელი ოპოზიციის ბრძოლის მთავარი თემა დღეს სასამართლოს დიახ, ეს ყველაფერი ვიცი, რასაც მეკითხები. პირდაპირ გიპასუხებ, თქვილა ნუ ხო, ნუ ხარჯავ იმას დროს. კი, მე სასამართლოთი ვარ უკმაყოფილო. მე ვთვლი, რომ საქართველოში ჯერჯერობით სამართალი არ აღდგა. სამართალი აღადგინა მარტო მაპატიეთ, ეხლა რაშიც გინდათ იმას ჩამითვალეთ. ბიძინა ივანიშვილი, როდესაც ჩვენთან ერთად აი გაუშვა ეს ხელისუფლება. ეს პირველი ეტაპი იყო სამართლიანობის აღდგენის. მეორე ეტაპი, რომელიც როგორც გითხარით, ლახვარი იყო გულში. სრულიად მოულოდნელად ამ 40 მტარვალის დატოვება თავისი ჯიპებით, თავისი მანქანებით, თავისი გაუთავებელი უზარმაზარი ხელფასებით არიან შედა პარლამენტში და კიდე ჭკუას გვასწავლიან აქეთ. მაგათ რა უფლება აქვს ჩვენ ჭკუა გვასწავლონ? აი ეს არის ჩვენთვის შეურაცხყოფა. როდესაც ვიღაც ჩინოვნიკი ახლა მინისტრზე არ ლაპარაკობდა მაღალ ეშელონზე, კულტურის სამინისტროს ჩინოვნიკი ბედავს, რომ ბოდბის მონასტერში რაღაცა არ მოწონს და მიყვირის მე, იმიტომ რომ არის ნიშისტი და დღესაც კიევში რეკავს, ამას ვერ შევეგუები. ამას არ შევეგუები, იმიტომ რომ ის ჩინოვნიკი არავინ არ არის. არავინ. აი თუ გისაუბრია ამ თემაზე, თუნდაც იგივე ბიძინა ივანიშვილთან, ქალბატონო კეთი, რომელიც აღარ არის პრემიერ-მინისტრი, დღეს სულ სხვა ხელისუფლება ყავს, სულ სხვა პრემიერი ყავს, მაგრამ ხალია ის ყოფილ პრემიერ. მე ბატონი ბიძინა.
ძინა ძალიან დიდი ხანია არ მინახავს და სრულად არ ვარ ვალდებული და არ ვარ ისეთი რომ შევაწუხო ადამიანი და ყოველწუთას რაღაცა კონტაქტი მქონდეს. მე არ ვარ ასეთი კონტაქტი, თუმცა მე ვარ ძალიან მადლიერი მისი ბევრი რამისთვის, რაც მან ამ ქვეყანას შექმნა და ეხლა ნაციონალებს ვეკითხები მან დროს ხედავ აუდიტორიაში. ერთი უკაცრავად რა, ვინ აკეთებდა ამ, ვინ იხდიდა ამ ფულს ამ შენებლობებში, ყველაფერში? ადრე ჩუმად იყო ადამიანი, ბოლოს რო გააგიჟეს, ყველაფერი დადო და დაიდო. თურმე ყველაფერი მისი ფულით ყოფილა აშენებული ნაციონალების დროს და როგორ იმან სააკაშვილმა თავის ჯიბიდან ამოიღო ესა? ჩვენ ეხლა ვგებულობთ ამას ყველაფერს და ეხლა გავიგეთ და ეხლა აღარ არის კარგი იმის მერე, რაც ამდენი რაუმე გაუკეთა პირადად მაგათაც. მაგრამ ჯერ ეს ერთი რაღაც მინდა კიდევ თქვა, ვიცი რომ ძალიან ცოტათ რო გვაქვს. ერთი წლის მანძილზე ნაციონალებო თავრობა რო იყავით 2002 წელს, 2003 წელს რო მოხვედით, მთელი წელი თითო თვე თქვენ ივანიშვილი გიხდიდათ მილიონს, რო კორუფციაში არ ჩავარდნილიყავით თვითონ საქართველოს მთავრობას. ამას უკეთებდა რომ ყველაფერი ყოფილიყო წესრიგში და იმ დეფოლტის და ყველაფრის მერე ვინმეს კორუფციაში არ ჩაედგა ფეხი. რა არ ჩადგით? რა არ გააკეთეთ? რა ფულები არ აგაქვთ? რა ნახევარი კომპანიები საქართველოში თქვენ არ გეკუთვნით? მე როგორც ვარ ამ ჩემ ოჯახში და ჩემ ბინაში, იმასაც ამართმევენ ალბათ ეს რიკოშეტით სასამართლოსკენ და სწორედ მაგად დროს ხდებოდა ყველაზე მეტი უბედურება. ეხლაც არა, მე არა ვარ მომხრე, მაგრამ რატო უნდა იყოს მურუსიძე ჯერ საერთოდ რატო დაინიშნა, მე ეს არ ვიცი. იმიტომ რომ მისი წარსულიდან გამომდინარე მე სულაც არ მიმაჩნდა რომ ის ამ თანამდებობაზე უნდა ყოფილიყო. ხა ეს არ მომწონს და რატო არ უნდა ვთქვა? და მე მუდმივად უვადოთ რაც არ უნდა არსებობდეს. არ ვიცი, სტრასბურგის კანონი მე ამაში ვერ ვერკვევი და რაღაცა მუდმივი განსაკუთრებით საქართველოში როგორ შეიძლება ადამიანი იყოს თანამდებობაზე? ანუ მთავარი ეს არის სამართლიანობის თემა, რაზეც თქვენ გააკეთეთ აქცენტი ამეთე. მადლობა. კი, რა თქმა უნდა და მე ამიტომ მე მიმაჩნია რომ მადლიერების გრძნობა ქვეყანაში ადამიანებს უნდა ქონდეთ. და ერთი კიდე რაღაც მინდა ვთქვა. არა აქვს მნიშვნელობა დღეს 9 მაისი იყო თუ სხვა დღე იყო. ჩემ შვილიშვილთან ერთად დღეს წავედით რაღაც ერთ ადგილას, გვინდოდა გვესადილა ის თვეში ერთხელ მე და ის მივდივარ და ვსაუბროთ ესე გარშემო. ინგა, აი ახლა ეს ყველას მიმართა. იყო დაახლოებით 12 მაგიდა. აქედან ბევრი ქალიც იჯდა მაგიდასთან, ბავშვებიც იჯდნენ და მესმოდა გაუთავებელი გინება მამაკაცებისგან. ქართველი მამაკაცებისგან. არც ის რომ მე იქ ვიყავი, არც ის რომ სხვა ქალბატონები, არც მე რაშვაში ვარ ახლა მარტო ხომ? ჩემზე კი არ არის, არც ის რომ ბავშვი. ეს რა არის მითხარით? ჩვენ იქნებ ამაში უნდა ვეძებოთ ის რაც აღარა გვაქვს. მე ოჯახში ჩემთან არ გამიგონია აი გაუთავებელი ავსიტყვაობა ეკრანებიდან. ეს ნორმალურია? აი ამ უკულტურობიდან მოდის ყველაფერი უბედურება. აი როდესაც მე გაუთავებლად ეს არ არის ნატურალიზმი და ის რაც არის ქუჩაში ის უნდა აუცილებლად მესროლონ ეკრანიდან და ყოველდღიური ცხოვრებიდან. მე ყველა ვეტერანს ვინც კიდევ ცოცხალია ულოცავ 9 მაისს კიდევ ერთხელ. მე ვფიქრობ იმ ადამიანებზე ვინც ამ საუკუნეების მანძილზე შეეწირა საერთოდ მსოფლიოში თავისუფლებას და ამიტომ ბევრი რამ არის კიდევ გასაკეთებელი, ძალიან ბევრი რამ არ შეიძლება ყველაფერი მოვთხოვოთ, მაგრამ არის რაღაცა. მე მაგალითად მგონია რომ რაღაც საზოგადოების ნაწილი სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები უნდა მიიღოს ბატონმა პრემიერმა და წელიწადში ერთხელ მოგვისმინოს რა გტკიდა და რა გვაწუხებს. წარმატებები ქეთი, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ქეთი დოლიძე საკუთარი სათქმელით და საკუთარი რეაქციით ხელისუფლებაში მოსვლიდან მეხუთე წელს ოცნების მიმართ. მე მას ვემშვიდობები სტუდიაში კიდევ ერთხელ მივესალმები. ახალი საქართველოს ლიდერი
გიორგი ვაშაძე, ქართული ოცნება, ჯაბა ჯიშკარიანი. მოდი დავიწყოთ შეფასებები, რას სწირდება ხალხს, რა უნდა ხალხს და რას იღებს ხალხი ხელისუფლებისგან. გიორგი ვაშაძეს ჰქონდა ორდღიანი ძალიან აქტიური სოციალური კამპანია და ძალიან მძიმე ფაქტებზე საუბრობდა ახალი საქართველოს სოციალურ საკითხთა ჯგუფი. გიორგი, აი ამ მეხუთე წელს რა მიიღო საქართველომ ქართული ოცნების სახით? მე ვფიქრობ, რომ დღეს ძალიან დიდი იმედგაცრუებაა. ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქალბატონი ქეთიც ჩართვის დროს ცდილობდა, რომ თლათ არ გაეკრიტიკებია ქართული ოცნება, მაშინ ძალიან ბევრი შანსი იმედგაცრუების სახით, მაგრამ თუ ქუჩაში გავალთ ჩვენ ხალხს დავალაპარაკებით, ძალიან ბევრი პრობლემაა. ხალხს უფრო უჭირს, ვიდრე უჭირდა. მშიერია, ათასი პრობლემა აქვს და ეს პრობლემები არ გვარდება და მე ვფიქრობ, მთავარი პრობლემა, რაც ამ ხუთი წლის მანძილზე ქვეყანაში არის, რომ ხალხში არის უიმედობა. უპერსპექტივა, ანუ ხვალინდელი დღის იმედიც არ აქვს. რატო ხდება ეს ყველაფერი? იმიტომ, რომ ისინი თავის გარშემო ვერ ხედავენ, რომ ქვეყანა ვითარდება, ვერ ხედავენ იმას, რომ ქვეყანა სწრაფითები დაიწყო წინსვლა. არის ძალიან დიდი პრობლემა ზრუნვის სოციალურად დაუცველობის. აი მაგალითად, თქვენ ახსენეთ ის ფაქტი, რაზეც ჩვენ მუშაობდით, ხომ? 39200-ზე მეტი სოციალურად დაუცველი ვითომ და უფასოდ უნდა იკვებოდეს ყოველდღიურად თბილისში. რეალურად ჩვენმა მონიტორინგმა აჩვენა ეს თბილისის მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ იცის სხვათა შორის და ჩვენ ისეთი რამე არ გვითქვამს, რაც ახლა სურპრიზი იყო ხალხისთვის. უბრალოდ დავდეთ ეს ფაქტები და შევაერთეთ ყველაფერი ერთად. შექმნილია კორუფციული სქემა, სადაც 16 მილიონზე მეტი არის გამოყოფილი ყოველწლიურად ბიუჯეტიდან და დაახლოებით 8 მილიონი იპარება პირდაპირ ჯიბეში მიდის მერიის მაღალჩინოსნების და რაც ყველაზე სამწუხაროა, ყველაზე გაჭირებული, გაუბედურებული ადამიანი, რომელიც მიდის ელემენტარულად იმისთვის, რომ ერთხელ იკვებოს დღეში, ერთხელ ჩამოზე უფასო სასადილოში, დიახ, უფასო სასადილოში ერთხელ ჩამოს, იმას ახვედრებენ ჯერ კატასტროფულ საჭმელს, ნახევარზე მეტი ეს სპეციალურად ახვედრებენ, რომ მერე აღარ მივიდეს, ინტერესი არ ქონდეს და ვინც მიდის, მათი უმრავლესობა მხოლოდ პურიმო აქვს იქედან, პურიმი აქვს სახლში, იმიტომ რომ აი დღეს მაგალითად ჩვენ მქონდა ეს საჭმელი გამოტანილი, გუშ ხო გავაკეთეთ, გუშინ წინ განცხადება. აი დღეს მაქსიმალურად მოინდომა ეხა ყველა უფასო სასადილოში, რომ შეიძლება გაგრძელებულიყო ეს მონიტორინგი და საუკეთესო საჭმელი უნდა ყოფილიყო, ხო? გაურჩეველი ციციბურა, რაღაცა ესა რა ქვია, ბორში, რომელშიც კარტოფილიც არ არის, წარმოიდგინე, ხორცე აღარ ლაპარაკობს ახლა. ამას თავაზობენ გაჭირებულ ადამიანებს და ისინი არჩევებს ვიდეო მასალებიც გამოვაქვეყნებთ დღეს, სადაც ეს ხალხი ამბობს. უფრო მეც აი მარტივი სტატისტიკა ყველაფერს თავიდანვე. აი მაგალითად, ჩემი ასე ვთქვათ, იუსტიციის სახლს ვადარებ ხოლმე მაინც ყველაფერს. იუსტიციის სახლში დღეში მიდის 12000 მოქალაქე რა. 12-დან 15000, 10000 და მას ემსახურება 450-500 თანამშრომელი. ეს ხდება 8 საათის მანძილზე იმისთვის, რომ რიგი არ დადგეს და სწრაფად მოემსახუროს და იქ რო შეხვალ არის, აი უამრავი ადამიანია. 39000 ადამიანს თქვენი აზრით რამდენი, ანუ დაახლოებით 3ჯერ მეტი გამოდის, ხო? 3ჯერ მეტი ადამიანს თქვენი აზრით 8 ჭამო საჭმელი მისცე, რამდენი ადამიანი უნდა ემსახურებოდეს, ხო? რამდენი გითხარით? რეალურად დაახლოებით დასაქმებული მთლიანად არის 350 კაცი, 300 კაცი, 350 კაცი აი ამ თელ კომპანიებში, რომლებიც ამ დაქვამბობ დამლაგებლების ჩათვლით და არ ვამბობ მარტო მზარეულებს და ვინც საჭმელს ანაც. ეს ხო შეუძლებელია? უბრალოდ შეუძლებელია, რომ 29000 ეხა ამ სისტემას ვაწყობ, მომსახურების სფეროს ვაწყობ მე თვითონ სოფლიოს ახლა ხუთ ქვეყანაში, ხო? უკრაინა, მოლდოვა, მაგალითად ამერიკაში დავიწყეთ აწყობა. ეხა ელემენტარული ლოგიკაა რა, რამდენი მომსახურე პერსონალი გჭირდება ის, რომ მოიმსახურო. ანუ ეს არის მთლიანად შექმნილი, ასე ვთქვათ, კორუფციული სქემა, არის სამი კომპანია. ანუ კორუფციით მართავს დღეს ხელისუფლება ქვეყანას. ეს მაგალითი საილუსტრაციო არის. ეს არის საილუსტრაციო მაგალითი, როცა როგორ იქმნება ორგანიზებული კორუფციული სქემები დღეს საქართველოში. კარგი, მოდი ჯაბასთან გადავალ, მაშინ მე ხა შეკითხვი. ჯაბა, წარმოადგენს თბილისის საკრებულოში ქართულ ოცნებას, რა მიიღო ხალხმა ამ შეკითხვაზე? მოისმინეთ გიორგი ვაშაძის პირველივე ბრალდება, რომ ხუთი წლის თავზე იგი უბრალოდ იმაზე, რომ მიიღო კორუფციული მართვა. მოგესალმებით. მოგილოცავთ უპირველეს ყოვლისა ფაშიზმზე გამარჯვების დღეს და მიულოცავ უპირველეს ყოვლისა ყველა იმ ვეტერანს, ვინც იზიარებს იმ პათოს, თუ რა პათოსიც იყო და იგრძნობოდა 45 წლის 9 მაისს და გადავალ უკვე კითხვის რეჟიმში, პასუხის რეჟიმში კითხვაზე. ეს არის რა თქმა უნდა იაფასიანი პიარი, რომელიც ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების დადგომას და ეს გასაგებია და ამას ხედავს ნახლად საზოგადოება. მე მაქვს კონკრეტული ციფრები და მონაცემები წამოღებული ამასთან დაკავშირებით, ბატონი ვაშაძის აქტივობასთან დაკავშირებით. მე მინდა ეს გადაცეთ ბატონ ვაშაძეს და ერთი თქვენ დაიტოვოთ ქალბატონ ინგა, სადაც არის მოცემული კონკრეტულად საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ ჩატარებული კვლევა, რომელიც საუბრობს დადებით ხარეებზე, პროდუქტის გაუმჯობესებაზე და ყველა იმ ასე ვთქვათ პოზიტივზე, რომელიც შექმნა ქართული ოცნების ხელისუფლება მოსვლის დღიდანვე.
ეს არის ბოლოს 2 წელიწად ნახევარი, 3 წლამდე დრო, რომელშიც ჩვენ მოგვიწია ძალიან ცირე და ასე ვთქვათ, ძალიან კარგი შედეგი, ცირე დროში ძალიან კარგი შედეგის დადება და მე მინდა ეს კამერა ვთხოვო უბრალოდ ვანახოთ საზოგადოებას ძველი და ახალი უფასოს ერთი წუთით ხალბატონო და ერთი წუთი არ შეგაწუხებ თქვენ ამაზე. ერთი წუთით, აი თუ შეიძლება, ეს არის ძველი უფასო სასადილო, ეს არის ახალი უფროსორად. ეს არის ახალი სურათი, თუ შეიძლება რომ ვანახოთ საზოგადოებას. და ძველს ახლავე განახებთ. აი ამერ არის ძველი კამერა მაპა. თუ შეიძლება მესამე კადრი დღეს საჭმელი რომ გამოვიტანოთ. ბატონო გიორგი, თუ შეიძლება მე არ გაწყვეტინებდით. არ არა, შევადაროთ, ეს არის შედარება ერთი წუთით, თუ შეიძლება. ეს არის ძველი და ახალი. ეს ვანახოთ საზოგადოებას. ეს არის ძველი და ახლის შედარება. ეს არის ერთი სურათი. ეს არის ახალი, რა თქმა უნდა, ახალი მონაცემებით. ეს არის ძველი მონაცემებით, სადაც ძირსყრია ადამიანების საჭმელი იატაკზე, სადაც არის კარგად აღბეშტილი უვარგისი პროდუქტი. აი, ნახეთ, თქვენ თვითონ ნახეთ, ეს პომიდორს გავს, ეს კარტოფილს გავს, აი, დამპალი კარტოფილია. ეს იყო ძველი ხელის წინახელი. ეს არის, რა თქმა უნდა, ძველი. ეს არის ერთი წუთი, ხიახ, ეს იყო ძველი, რა თქმა უნდა, ერთი. აქ არის ძალიან საინტერესო ეს რა ფრაგმენტი, სადაც ატა არის გამო ძველი რა შუაში. მე გეუბნებით ეხლა რა მდგომარეობაა? ეს არის ძალიან კარგი მდგომარეობა. ერთი სტატისტიკაზე გვიჩხარით. სტატისტიკაზე გვიჩხარით. სადაც ატა მოიყვანეს თაგვების დასაფრთხობად 2014 წლის სექტემბერში, როდესაც აი ეს მდგომარეობა ჩაიბარა. ძალიან ცუდია. აი ეს მდგომარეობა ჩაიბარა. რატო არ დააკავეთ ეს ხალხი? აი ეს არის იგივე კომპანიები, თქვენი კონტრაქტორები. რატო არ დააკავეთ ეს ხალხი? ერთი წუთით ეხლა გავა. რატო არ დააკავეთ ეს ხალხი? ერთი წუთით, გიორგი, ერთი წუთით. რატო არის ეს ხალხი? რატო და თუ ეს ხალხი დამა უფას სასადილოების შემოსავს რატო არ დააკავეთ ეგ ხალხი? რატო არ დაიჭირეთ? ვისი აღძარით საქმე? რაც შეხ თქვენს დასაჭერი ხართ ბატონო გიორგი. მე რაზე მითხარით აბა? ეს არის ლოიალური. ის მითხარი რაზე ვარ დასაჭერი? აბა მითხარით. იმ ფაშისტური რეჟიმის წარმომადგენელი. რომელი ფაშისტური? რომელიც იუსტიციის სახლებს აშენებდა? კი. ერთი წუთი თუ შეიძლება ორჯერ დავამატე. აშენებდი იუსტიციის სახლებს. ეს არის ფაშიზმზე გამარჯვების დღე და ჩვენ ორჯერ დავამატე. ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის 8 მაისი, რო იცოდეთ. დღეს ინიციატივითაც გამოვედით, რომ 8 მაისს აღნიშნოთ. თუ რა თქვია თქვენს პოლიტიკურ ორგანიზაციას და ეს აღწერით საქმე თუ რამე გაქვს ჩემზე? ის ვერაფერს ვერ იზამ ჯაბა. ერთი წუთი ძალიან დიდი ბოჭი, მაგაზე ერთი რამე შემიძლია გიპასუხო რა. ვერაფერს ვერ იზავ, ვერაფერს ვერ დამიშავებ, ვერცეთ საქმეს ვერ აღძავ, იმიტომ რომ მე ვერ დაგაკრიტიკებდი დღეს თქვენგან დაახლოებით. მე სულთან არ მემუშავა. მე იუსტიციის სახლებში დავხარჯე დაახლოებით 300 მილიონი და თქვენგან გასხოვებით კაპი კიჯიბეში არ ჩამიდია. მე შემ ორგანიზაციას წელეთ აქედან გამომდინარე. სოფლიოს ხუთ ქვეყანაში აქ ოფისი გახსნილი და მილიონები გვაქვს შემოსავალი. რომელ კაპიტალზე ვაპარავთ? თქვენი ხარდაჭერილი მერი. ჯაბაშის კარიაც უნდა მიიღოს. 300 ბატონო გიგიური დავალიანი, ნიკამელი. ამიტომ დაიჭირეთ ვიზგი და 50000 ლარს. ჩემ სახელს მიშეეხები ჯაბა. ფაში არ შეგეშალო. ვინც იყავით? გიგიურაში და ფაში არ შეგეშალო. დაიზიარეთ იმ პოლიტიკურ. ჩემ სახელს არ შეეხო მეთქი გეუბნები. არ შეეხო ჩემ სახელს გეუბნები. მე შენ პასუხისგებაში ვერ მიმცემ. დაიზიარეთ პასუხის გეუბნები. ასობით მილიონი მაგ დახარჯული. ასეთი კაპიკი არ არის შეჭმული. თქვენგან გასხოვებით და თქვენ დღეს ყოველწელად 10 მილიონი ჯანს მაგას შეიძლება ერთი წუთი და ჯაბას უნდა დავაწყო. მიდი თუ მაგარი ხარ აღძა. პროფესორი პოვი. იზიარებ თუ არა? ნაციონალური მოძრაობის დროს, თქვენი პარტიაში მოღვაწეობის დროს იმს პასუხისმგებლობას რაც ხდებოდა საქართველოში. რა ზეც მიპასუხეთ? ან კი ან არა. მიპასუხეთ. ყველა იმ ქმედებაზე რაც ხდებოდა. მე როგორ გიპასუხო რა? მე გიპასუხებ. მე გიპასუხებ, კითხვა ხო დამისვი. გისმენ? მე გიპასუხებ. მე გეუბნები, რასაც ვაკეთებდი და რაში ჩართული ვიყავი, ყველაფერში ვიზიარებ პასუხისგებლობას. 300 მილიონზე მეტი მაგ დახარჯული იუსტიციის სახლებში. ეს არის ფული, რომელიც მიდიოდა შევარნაძის დროს კორუმპირებული ჩინოვნიკების ჯიბეებში. პასპორტების ქრთამის აღებაში, ქონების რეგისტრაციის ქრთამებში. მე ეს ფული ჩავდე იუსტიციის სახლების მშენებლობაში. წადი ეხა და ყველა დოკუმენტი შეამოწმე. თითეული კაპიკი შეამოწმე. თუ შენ ერთ კაპიკს ნახავ ჩემს მიერ, შეჭმულს, მე მზადوار ციხეში დავჯდე ხვალ. ანუ შევაპარაკე, ხა როგორც ერთი აღებული გიორგი ვაშაძე შენ თავზე. მე ვარ გიორგი ვაშაძე, უკვე გიორგი ვაშაძე, შეხარი პოლიტიკური გული. მოუსმინეთ რა, ბატონო გიორგი. ეს არანერი მოიცა ეხლა. ჯაბას მინდა რომ ვაპარაკები, მაშინ როგორ ჯაბაჯიშკარიანი. შენ წარმოადგენდი იმ გუთს, რომელიც აუპატიურებდა ადამიანებს ციხეებში. ამ პასუხისმგებლობას იზიარებ თუ არა, გეკითხები? რატო წამოხვედი ნაციონალური მოძრაობიდან დღეს და რატო არ დატოვე მაშინ რეჟიმი? თუ არ იზიარებდი ამ პასუხისმგებლობას, გეკითხები? რატო წამოხვედი დღეს?
მე ვიყავი ნაციონალურ მოძრაობაში მანამ, სანამ ჯეროდა რომ ნაციონალურ მოძრაობის ტრანსფორმაცია შესაძლებელი იყო. როცა დავწმუნდი, რომ ნაციონალურ მოძრაობის ტრანსფორმაცია შეუძლებელია და იმ ახალგაზრდების წინაპლანზე გამოყვანა და მათთვის გზის გაკაფვა, რომელიც დღეს მაგალითად ახალი საქართველოდან დღედაღამი არ გაძინებთ თქვენ მერიაში, შეუძლებელი იყო ნაციონალურ მოძრაობის მეშვეობით დავტოვე ნაციონალურ მოძრაობა. რაც შეეხება ციხის დანაშაულებს, სისტემურ დანაშაულებს, რაც ხდებოდა, ეს ჩემო ჯაბა რო იცოდე რა ეს თქვენი დანაშაულია თუ ვინმე უნდა იჯდეს ციხეში თუ ვინმე უნდა იჯდეს ამ ფაქტებზე ციხეში და დღეს არსის ციხეში მე 2012 წლიდან მოყოლებული მე გეუნებ მაჯორის ინგასთან გადაცემაში და აბსოლუტურად ყველგან საჯარო თვითხოვდი თითოეული ადამიანის დასჯას ვინცაც მიუძღოდა ბრალი ამ დანაშაულებში და კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის მართლაც ახალგაზრდების დანაშაული და საქართველოს მე არ ვიცოდი თქვენ არ იცოდით ოქროყანის წესში რომ ახალგაზრდა ბიჭი სამეგრელი არის არ იცოდი ვინ სანდრო გირგულიანი ახალგაზრდა ბიჭი რომ მოკლა. სანდრო გირგულიანი საქართველოს მე არის ერთხელ პოზიციაც გამომითქვა სანდრო გირგულიანი საქართველოს დაკავშირებით. რო ინშავაძეს რო ტაის უკრავდით მიხეილ სააკაშვილი რო იყო პარლამენტში დაფიქსირებული. მე პარლამენტში არ ვიყავი. პარლამენტის წევრი არ ვიყავი 2018 წელს. ვიღაცა შეშლებდი. არა არისო ის პარლამენტში. სამოქალაქო რეესის წარმომადგენელი მარა ვინც აშენებდა ადეიშულის უცხებაში მუშაობდა. ის ისახლებს რა. ადეიშულის უცხებაში მუშაობდა. კი. მერე ადეიშული არაფერს არ აღშავებდა. ჯაბა, არ იცოდით რომ რეპრესიები. შენ ერთი წუთი გაძლევდა ბიზნესმენებს. მოდით ერთ კითხვას მე დავსვალ რა. ხო, ძალიან გთხოვ. ხო, ერთი კითხვას ადეიშულის მოკითხე. საავადო სააკაშვილის მოკითხე რა. მე ჩემთვის ჯაბასთან უკაცრავად. და დღედაღა მე როცა გინდა, აი რატო არ გავდივარ, იცი? მათგან განსხვავებით ამ ქვეყნიდან, ისინი გაიქცნენ როგორც ჩანს დანაშაულები იყვნენ. მე მათგან განსხვავებით ამ ქვეყანაში ვარ და ვიბძვი ბოლომდე, იმიტომ რომ არც ერთი დანაშაული არ არის. ჯაბასთან, ჯაბასთან მაქსიმ ადვილი სალაპარაკოა, როდესაც გუნწოვდა. ადვილია, როცა გუნწმელი ხარ ადამიანი და დანაშაული გაჭაგიდენი. ჯაბას, თქვენი მერის მაღაჭიროსანი, მალე გაიქცევა ქვეყნიდან. 10 წელი დაჭიდათ იმის მიხვედრაში, რომ სააკაშვილი ცუდი იყო. ჯაბა, მოდით მე მაქვს ერთი კითხვა თქვენი. უკაცავად, ერთი კითხვა მე მაქვს ჯაბასთან. არ მოგარჩევთ ნაციონალურ მოძრაობას. მე ნაციონალურ მოძრაობის გამართლებლად აქ არ გამოგაგებია ჯაბა. ერთი კითხვა მაქვს მე ჯაბასთან. გიორგი ვაშაძე, რომ გავიდავანებოთ, მე ამ კითხვას თქვენ მაინც დაგი სამდე ოცნება რომელსაც აი თეთიდოლიძეც კი რომელიც იყო აქტიური მხარდამჭერი ქართული ოცნების იმას ედავება თუნდაც კოაბიტაციას თუნდაც იმას რატომ არის ნახევარი ნაციონალური მოძრაობა დღეს ხელისუფლების გუნდში როცა თქვენს თავში გაქვთ ჯაბა ეს კითხვები და მე მახსოვხარ თქვენ ძალიან აქტიური აი ამ საქმეებზე დღეს რაღაც ტანჯვები არ გაქვთ ქართული ოცნების წარმომადგენლებს რომ აი ვიღაც ძველი ნაციონალები თქვენს გვერდით არიან და დღეს თქვენი გუნდის სახელით ლაპარაკობენ. მაცადეთ რა ბატონო გიორგი ამ კითხვაზე მინდა ჯაბას. კონკრეტულად რა განიცდით? კონკრეტულად ის რომ აი დაუშვათ ეხა მე მესმის თქვენ ედავებით გიორგი ვაშაძეს ის იყო ძველი ხელისუფლების ნაწილი იუსტიციის მიმართულებით, მაგრამ თქვენ თქო პრობლემას არ გიქმნით ქართულ ოცნებას, თუნდაც ის რომ კოაბიტაცია მოხდა, ძველი ნაციონალები დღეს თქვენი ორგანული ნაწილი გახდნენ და სულ ამაზე გვესმის პრეტენზიები. მათ თუ უსვამ ხომ მეკითხებს სად იყავი მაშინ როცა ოქროყანაში სანდრო გირგულიანი მოკლა მე უსვამ აბსოლუტურად ყველა კითხვას და ჩემთვის არის მიუღებელი აბსოლუტურად ყველა ის ადამიანი რომელიც არის წარმშობით მაინც ნაცი და ოდესმე მაინც თუ ყოფილა იმ რეჟიმის ბოდიში ამ სიტყვისთვის ჟარგონისთვის გამправებელი არანერი მნიშვნელობა არ აქვს. ერთი დღისაც რო ყოფილიყო ეს ადამიანი, ის იზიარებდა იმ პასუხისმგებლობას, რაც ხდებოდა წლები საქართველოსში. აქედან გამომდინარე ეხა, ჩემი პოზიცია მე არაერთხელ დამფიქსირებია და დღესაც ვაფიქსირებ. ეს აბსოლუტურად ყველა ეს ადამიანი გვარსახელებს ეხა დღეს არ ჩამოვიდა, ჩემთვის იქნება და არის და ყოველთვის იყო მიუღებელი ორგანო. მაჩორის თუნდაც თქვენს გუნდში იყვნენ? მაჩორის თუნდაც უვადო სამართლების დანიშნაზე მე ავთვლი ჩემს ესეთ ადამიანებს, მე ავთვლი ჩემს გუნდში მე ესეთ ადამიანებს, ნამდვილად ავთვლი და არ განვიხილავ და თუ ვინმე ხა თulis მაშინ დამიკონკრეტეთ, კონკრეტულად ვილაპარაკოთ. ვის გულისხმობ და როგორ არა მარტო ლევანურიშვილის სახელი და გვარიქმარა იმის დაუშვათ არა წევრა დავთვლით ალბატონო ინგა ეხა გავიგე მაგალითად ზარდიაშვილი ბატონი რომელსაც სწორედ ამას ედავებიან ძველი ნაციონალებიც რომ ჩვენთან იყავი ეხლა გადახვედი იქით რომელზეც მეცხრე არხზე რეპორტაჟებიც კი გადიოდა როგორც უარყოფით მიზე და ასე შემდეგ რა მე როდესაც ვარ რაღაცა გუნდში იმ გუნდის დატოვება მე არ მიმაჩნია გამართლებულად რა იმ გუნდის ერთგული ან უნდა იყო ან მე დავებიან თუ არ გედავებიან, ეგ არის არასწორი პოზიცია რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, სადაც ხარ, იქ უნდა იყო, ანუ დააკონკრეტო ხარ.
აი ბატონი გიორგის შემთხვევაში ახლა მე არ ვიცი რა დღესაც თქვა რომ მე ნაციონალი არ ყოფილი ვარ არაზრესო უბრალოდ ვიყავიო რაღაცა რამე ვთქვი ნუ მაშინ არ იზიარებთ ახლა პასუხს მაშინ არა თქულს არა მე გითხარი რომ 2015 და ხალხში არ ვიყავი მეთქი რა ხალხს მინდა პარლამენტი არ ყოფილა ნაციონალი ძალიან დიდი ბოდიშ ჩვენ ახლა ნაციონალი ნაციონალ მოძრაობის რეჟიმი არა ჯაბა ჯიშკარია უბრალოდ წითელი ენთება ხოლმე როგორც კი ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენელი და მოდი რა გადავიდეთ იმაზე რა დღეს ხალხს აწუხებს ეხლა ჩვენ რა მეხანი უნდა ვილაპარაკოთ ამ რაღაცა არა ხალხს ეს კინკაობა საერთოდ არ აწუხებს ეს პოლიტიკა ქუჩაში გადი და ხალხს დაელაპარაკეთ რა ხალხს აწუხებს დაჭირვება ხალხს აწუხებს უშიშროება ხალხს აწუხებს რა ვიცი და მე ხეგან გასხობით ქუჩაში დავდივარ და ხალხს ველაპარაკეთ ჩემთან გასხობები და კი კი რაც მერიაში დაჯეკისთან დავდივარ რა რამდენი დღე რო დაიწყე ციარული მე 23 წლიდან გარეთ დავდივარ და 23 წლის ქუჩა ქუჩა დავდივარ და ხალხს ველაპარაკეთ რა თქვენი მართლობის პრობლემები ვერ გიგნით ძალიან გთხოვთ არ გიგზნიათ არა ზოგი მოდი გავაჩეროთ ეს ჩვენი ოპონენტი ვერ გამაჩერებთ იმიტომ რომ აუ მე აღარ მინდა პასუხი რეჟიმის და ვერ გამაჩერებთ ეს დაიპრავებ თავს ამ კორუფციის ფაქტებზე ხა ძინა რეჟიმზე საუბრით რა კორუფცია არის ჩვენი თქვენი პოლიტიკური ბუდე ორგანიზაციის თავი უკას ყველაზე გაჭიროდი ხას უჭამთ საჭმელს ბორშს საჭმელ ბორშს ბორშსაცილო და ასკილი წვენი თეთრი გახადე წითელი საცვლად ეხა რაზე მე ვაღარაგები ნიმცეთ რა ჯაბა საჭმელი რამის იქენიეთ რა რისი უნდა ფერო ის დამუზე ლაპარაკი მინდა შეუჭამებს ვითომ ეცალიცაჩი ხალხ უნდა მუსობის ყველაზე უფასო ადამიანი რომელ ბორში რომელ ასკილის წესებს რომე და მაქსელ სურათებს ნაჩვენებს ნაჩვენებს კადრები რას მიშენებს ევანდელი იმის საქმეა ეს გამოტანილი საქმეა აი მაქსია მარტო ამათი მერიაში ყოფნის პერიოდში ჩვენს მიერ გამოძიებული საქმეებიდან გამომდინარე რამდენი ადამიანი არის მოხსნილი თანამდებობიდან რამდენი არის პასუხისგებაში მიცემული აი მაგალითად გეტყვით რა გეგინი ჟარაძე გახსოვთ ეგეთი პიროვნება რომელიც ეწოლას ახდენდა თავის თანამშრომლობის გასაუბრებაში რის გამო მოხსნეს სწორედ ჩვენი ახალგაზრდების მიერ გამოვლენილი ან ზეწოლის აქტიურები კარგი ალაზი სოლისმა გახსოვთ რომელიც ასევე ვის გამო გაათავისუფლეთ ლევან ხაბეიშვილი რო გამოდის ხოლმე ამათ აი ტკბილებში აძაგძაგებთ იმიტომ ეხლა უნდა მომცეს საშუალება რომ მე ჯაბაშობარი რომელიც არის რა ახალგაზრდა ისეთივე როგორც საზოგადოება შეესწორებს ისეთივე როგორც იყო ბაცალაძე სოლიზმი შემთხვევაში რომელიც გაათავისუფლეთ მე კონკრეტულ ფაქტს ისეთივე როგორც იყო სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე მალიყურაძის სოლიზმი შემთხვევაში რომელიც ქთამის აღების აქტზე დააკავეს აი ესეთი ჯაბაშობარი შედეგები გეტყვით და ლევან ხაბეიშვილი ლევან ხაბეიშვილი ერთი წუთი ლისისტმაზე ხეები რო გადაიღო ეხლა რო იცოდა ხეები მეორე დღეს ლევან ხაბეიშვილი წერაკი აღურის დღეს გამოვარდით სუყოლა მადლობა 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 შენ პარტიაში წერაკი თქვა ხო იციან რატო გამოაქვეყნეს ამიხსენი ილია ჯაბა ჯიშკარიანი თბილისის საკრებულოს მილიონერთა სიაში ეგ დაწერა აქვს ჯაბა რაღაცას მითხრეს არა ილია ჯიშკარიანი ხომ მუშაობს იქ აა ეგ შემთხვევით გაიყარა არა ილია ჯიშკარიანი თვითონ ჟურნალისტმა და გასაგებია მე ჯაბასთან მინდა ეხა გადავიდე ერთი კითხვა უნდა დაგესვათ თქვენი პარტიის წარმომადგენელი არის ახ და ჩვენი ხელისუფლების წარმატებაზე რომ მატარებელი გვირაბში ვერ გაეტევაო აღარ მახსოვს გვარი მადამ კუბლაშვილი სახელი აღარ მახსოვს კი დაწიეთ ის ლეგენდა. ხო იცით და რაღაცა გვირაბში აღარ არის ჩვენ პარტიაში. გვირაბში აა გვირა გამოგილოთ. კარგი, ერთი კითხვა უნდა დავსვა. ორივე თქვენგანთან და ჩვენი ფორმატზე სამწუხაროდ არ ითვალისწინებს ძალიან ხანძრი დისკუსიას. ერთი კითხვა უნდა დაგისვათ ორივეს და ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურება ჯაბა. რა მიიღო ხალხმა ამ 5 წლის შემდეგ? სოციალური მიმართულების გულისხმობთ, აი უცებ გეტყვით. კი, რა სკივა ხალხს? რაზე საუბრობს ხალხი? როგორც კი, როგორც კი ადგილობრივი თვითმართველობის ხელისუფლებაში მოვიდი თბილისში, ბატონმა ნარმანია მოიგო მერის არჩევნები 2014 წლის სექტემბრის თვეში სოციალურმა სამსახურმა ბატონმა გელათ ჩივიაშვილმა შეამოწმა აბსოლუტურად ყველა უფასო სასადილო ერთი და იგივე დღეს სექტემბრის თვეში და მივიღეთ ძალიან ბევრი დარღვევები და მე მინდა წაკითხოთ ეს დარღვევები რა არსებობდა ამათი ბატონის დროს ესე ყვავილწყიანობის არარსებობა საკვების უხარისხობა მოწამვლის ფაქტები ანტისანიტარია რომელიც განახეთ ხაფანგიდგას უფასო სასადილოში და კატაყავთ დაქირავებული რომ გააქციოს თაგვები ხელშეკრულების პირობების შეუსრულებლობა ანუ რას ნიშნავს ეს მოკლედ განუმარტავ საზოგადოებას აბსოლუტურად პირდაპირ უწერიათ ხელშეკრულებაში კონტრაქტორებს ნებისმიერი კონტრაქტორი ვალდებულია ერთდროულად მიიღოს ბენეფიციართა სიის 3% უფასო სასადილო ერთჯერადად და ესეთი ნორმა საერთოდ არ იყო დაცული ასევე იყო საათებთან მიმართებით დარღვევა ძალიან ბევრი ადამიანი უნახეთ ანუ ციცუე არასაც გაბრალებს ახსნა განმარტება თუ შეიძლება დავა
გამოაწერინეთ ადამიანებს, რომ აი გეტყვით რა, ჩვეულებრივი ბენეფიციარი უნდა მივიდეს დილის 10-დან 2 საათამდე ამ 72 უფასო სასადილოში, რომელიც ქალაქ თბილისის მასშტაბით არსებობს დღეს. სამი დავამატეთ ამათი მართველობის დროს 59 იყო. ხოლო 14-დან 16 საათამდე უნდა მივიდეს უკვე დამატებითი სიის წარმომადგენლები და ძალიან ხშირ შემთხვევაში რამდენიმე უფასო სასადილო იქნა დაკეტილი, მაგალითად დიღმის უფასო სასადილო საბურთალოს რაიონში და ძალიან ბევრი ფაქტორი არის. ძალიან ბევრი ფაქტორი არის. რომ ეს არისო სქემა კორუფციისთვის, შეგიძლიათ მიპასუხოთ კონკრეტულად? რა თქმა უნდა, ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ რა, ნარმანიაზე, მერიაზე, თითოეულ ჩვენთანგანზე, ქართული ეროვნების ხელისუფლებაზე, რომელმაც ქვეყანა მეორედ დაბადა და მართლაც თავისუფლება მონატრებული ქართული ერი აწაფა და აღირსა იმ თავისუფლებას, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ. ეს რომ დემოკრატია არ იყოს, სადაც ჩვენ ცხოვრობთ თითოეული ჩვენთანგანი. ეხა ბატონი ვაშაძე ხო ამდენს არ ლაპარაკებდა? ეს რომ სააკაშვილის ძრო რო იყოს, ბატონი ვაშაძე ხო ამდენს არათუ არ მოვიდოდა ეთერში? საერთოდ საჯარო აქტივობასაც ჩემი აზრით, პირადი ჩემი აზრია ეს, ვერ გაბედავდა, ვერ გაბედე თქვენ ბატონო გიორგი იმ რიგი საკითხების წამოწევა იმ წლებში, იმიტომ რომ ალბათ ჩემი აზრით გეშინოდა. ან რაღაცა პირადი კომფორტით მოწყობით იყავით დაკავებული. რასაც ვაკეთებდი ძ აი ეს არის ქალბატონო იმ გამოყენების ფაქტები, რაც პირადად მე მოვიყვანე ამ ასე ვთქვათ მოცემულ სიტუაციაში. ანუ თქვენ ამ აქტიურობას უკავშირებთ მოახლოებულ ადგილობრივად? მადლობა, გიორგისთან გადავალ შეკითხვე და გასასრულის კეთება. ორი სიტყვით რა დავამთავრებ რა თუ შეიძლება. ახალი ანუ რა გაკეთდაო ბატონო გიორგი რო ამბობს და რაღაცა ასკილის წვენის ფერიაო შეცვლილიო და კომპოტში შაქარი არ ყრიაო და კიდე რაღაცებს რო იძახიან, არ ვიცი, დადგმდა ახალი სატენდერო. შეიძლება მეორე ხარისხოვანია და ვიცი, ჯიერი ხალხი ვიცი გადის ახალი, დადგმდა. ძალიან მნიშვნელოვანია რო იცოდე რა. ერთი წუთი, ნუ მაგრამ შაქარი არის თუ არა? ნუ მანიპულირებ იმ ხალხს. 2014 წელს მისული ყავი და 13 წელს და მაშინ დაინტერესებს. ძალიან ვაიღებ მაქსაკში, ჩვენ სიურპრიზები კიდე წინ გაქვთ მაქსაკში. მოდი, მოდი, არ გეშინიათ კიდე ნახავთ ძალიან ბევრს რა. დადგმდა ახალი სატენდერო პირობები, რომლის მიხედვითაც ყველა აუცილებელ მოთხოვნას, რაც იყო დაემატა მონიტორინგი კონტროლის მიზნით. ვიდეო კონტროლით კონტროლდება ეს ყველაფერი და ნებისმიერ მოკალათ. აი, ვიდეო კადრები ამოიღეთ. ამოიღეთ და ვაჩვენეთ ერთი ეგ ვიდეო მასალები რა. ბატონ გიორგისას ჩვენ საქართველოს ნებისმიერ მოკალათეს აქვს შესაძლებლობა მიმართოს გამგეობას წერილით ნებისმიერ უფასო სასადილოზე თუ ექნება ინფორმაცია და ჩვენ შეგვიძლია ბოლო ერთი თვის განმავლობაში ჩადენილი დანაშაული ან დარღვევა გამოვავლინოთ. მადლობა ჯაბას. მადლობა გიორგი, უნდა წავიდე დასასრულის ასე რა თქმა უნდა. ასევე რა ხდებოდა მაშინ და რა გაკეთდა? რა ხდებოდა? ერთი წუთი გაგაჭირდა. მაშინ ჩვეულებრივად ეს ხო იყო ჩვეულებრივი პრაილისტი. აი ჩვეულებრივად ავსებდნენ ადამიანები, იქ მომუშავე პერსონალი, ვითომ ხალბატონი ინგა იყო ბენეფიციარი, მოვიდა და მე მოვაწერ ხელს და ჩაგითვლე ამ ყველაფერში და ამ ლარჯ ჯიბეში ჩავიდები. ეს ჩვენ აღუკვეთეთ ახალ კონტრაქტებს და ახალ იმეებს, რა ქვია, წარმომადგენლებს ამ უფასო სასადილოების, მომსახურე პერსონალს. აი მაგ ჟურნალების იმას დავამზადეთ. ხო, მე არ გაწყვეტინდი ერთი წუთი რა ზანგ ხო რა. არა, არა, არ გაწყვეტინდი. სპეციალური ბარათები, სადაც ნებისმიერ მოქალაქეს მისვლის დროს, როდესაც ბარათს მიადებს, ბარათით ფიქსირდება, მისი დაყალბება არის შეუძლებელი. პერსონალური მონაცემია მისი ჩატვირთული და ამ ბარათის მიდების შემდეგ უკვე ის ამოიღებს სახლში სადილს. ანუ ეს არის ხული ბრალდება. აქედან გამომდინარე ბატონი გიორგის ბრალდებები, რაც ახლა მოვისმინეთ, ამას საზოგადოება ხედავს, რომ ეს შეუძლებელია. საზოგადოება ალბათ თავის საქმეს იყვის უკვე ადგილობრივი. აი გეუბნებით, ეს პირდაპირ ეთერში თავაზი. რომელიც არის. ეს ხო პიარის საქმე. მივიდე და დავთვალოთ. ხო ხო არა. მივიდე და დავთვალოთ. ხო ხო არ ამბობთ, რომ ეს პიარის საქმე. აი დროს გაძლევთ კიდე მოსამზადებლად სამ დღეს და შაბათს. აი სამ დღეს გაძლევთ მოსამზადებლად და დანში მივიდეთ მაგალითად. აი გეუბნებით, მივიდეთ მე. მივიდეთ ხო? ყოფილ თანაპარტნიორებს. მივიდეთ ხო? კიდე დროს გაძლევთ მეთქი თქვენ. ჩვენ გაძლევთ, არ არის პრობლემა. მადლობა დიდი. დიდი მადლობა. ავიდეთ და ნახოთ ნებისმიერ. ძალიან თავზეპირეთ ჯაბა მაგ საქმეს. თავზე რაც ამიღია ყოველ შეიძლება. დიდი მადლობა. ერთ წუთში უნდა ჩავეტიოთ გიორგი და დავწერეთ. ამ საქმესთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ყველაფერი არ დამთავრებულა. ხუთშაბათს ელოდეთ დამატებით ინფორმაციას ამ საქმეებთან დაკავშირებით. მე კი ჩვენ გუნდთან დაკავშირებით მინდა გითხრა ინგა რა, ზოგმა თქვა ხა არჩევნები მოახლოვდა და ამიტომ დავიწყეთო რა. აი გერმაქსია საქმეების დღესაც რაც არის პროკურატურაში საქმეები აღძრული, სწორედ ჩვენი გუნდის მიერ გასული 3 წლის მანძილზე თბილისთან, მარტო თბილისთან დაკავშირებული საქმეები. ეს არის დედაქალის ინიციატივები შედეგად. ესე იგი დემოკრატია ყოფილა ხო ქვეყანაში? მე გეუბნებით რომ ოპოზიცია საქმეზე საუბრობს და მერე იღძრება საქმეზე. არა, არა, რატო? იმიტომ რომ ჩვენი სტრატეგია რა არის? ჩვენ არ ვაძლევთ შესაძლებლობას არც პროკურატურას, რომ დავასვენოთ რა და ეხა თუ გონიათ რომ ამ უფასო სასადილოებს ეხა დავამთავრებთ ამ დაბადებით ერთი წუთი არ გაწყვეტინები დამასრულ დავამთავრებთ. ჩვენ ვასვენებთ. დავამთავრებთ. დავამთავრებთ. ძალიან გადავა. დავამთავრებინე.
Корупции синяк бек зола. Карди. Ама сачуене птуме ачеме. Да, сачутро полами матуле. Киди магло баунда давас солот прокуратури даге мукрат мокле чуени. Опоненти дав нахо текне батуара гагзеле ба прокуратура. Прокуратурис бате. Омагария. Прокуратурас. Алиан карди. Прокуратурис. Прокуратурис. Дад мече мизле прокуратури таве мукрат. Магло ба. Прокуратурас. Азе об хилати хавит. Ети со хилати сиуле. Хилати хавит. Прокуратурис батон Георги се шино дезда мис копил тана. Меги хари туаде. Жага уда е шино дез. Хоти целиа прокуратур. Interactives.